Okay, so this is DAMALE MANKANABI GTA5 ჯოზახთან ერთად. ვარჯანდა. ბოთატრის აისტი. ოქროს ფერი BMW-ები. არინა ვარის მანქანები და ნახეთ ლავა. ლავა წითელი ლავა. ისეთი რაღაცა ფერი არის. მოკეთ ესეთი მანქანების დამალე გვექნება რუკა კიდე პირველი დამალე მანქანები რაც გადავიღეთ იმის ფოტოზე ვიქნებით აქტიურად. ცოტა დავაპატარებ მგონი რაღაც გქონი იქამდე იყო ადრეთ რაღაც ეგ. მოკეთ. აი ესეთი რუკა გვექნება აი მარტო აი ნაწილში ნა ვიმოძრაოთ. მე უკროვიჩი ოქროს მანქანები და მე წითელი ვიქნები. დროისას ლა დავიწყოთ და იქამდე ხალხო ლაიქებიც არ გავიწყაროთ მე ლაიქეთ 1500 ლაიქს ავიყოთ შეიძლება რომ დამალე მანქანების ვიდეოები გავაგრძელოთ ხოლმე ყველა ვარიანტში რა დრიფტო აუ რა შუბა აუ ხეთ ხალხო ისეთი მანქანა თუ გინდათ ყავდეთ ლაიქი პიდაპი რა და ლაიქეთ და გეკნებათ ჩემბელი ფო მაგარია ხა საქსი და რითი წმინდის თუ მე რითი წმინდიო მან დავალე მაგრამ ვერ დავინ აუ ეს სკაილაინი აქ დამალე ხო სკაილაინი შეიძლება აბა რა გიგონა რომელი გიგონა ბაში რომელი რუკა გიგონა ეს სამი ეს რუკა ზეპირათ ვიცი რუკა პირერთხე ვითამაშე ზეპირათ გრიცი უკვე რუკა ვიცი და უმღო ბოლორა არის ბოლორი აი ამ სიკიცე აი ამ სიკით უკვე აღარ შეიძლება ამ შენობების სიკით ხოდა ბარე მაქრა უმალოდ ოპა ანუ ერთს ბოლოს კემალაო ოუ ვიცი არ ვიცი აი წავედი აქინ წავედი მოშო დაგო ძინასი აუ აუ ვიცი აცა ხალი დასამალებინ აღმოაჩინე ვითომ არ არის ოპა შემდეგზე გადავედი იდა პირს აუ ამას ნახტომით შეუძლია აუ ნახტომში დამალო უკვე ან დაიძაბა თია მაშინ აუ რაღაც მერი აღმოაჩინ ხოლმე მაინდა მაინც კარგ დასამალებს არ ჩანს არაფერი არაფერი რაღაც ისეთი არ არის რა განსაკუთრებული მაგრამ მინდა აუ ძალიან სერიოზული მანქანებია მინდა რომ ამ წეწმში დაიმალოს უბრალოდ ხალხნო კრესატარი მინდა და დაიმალო. ისე მინდა. ბა. ვის აი იმ წერტილში. აი დაბლა შევხედოთ. ოკეი, ვოკ. ახი და ხوار გიყურებს უკინან არა. ბა. გიტივი ჩეს ამოწმებელი ყოლა რაღაც ძალიან დიდ დროს კარგა უკვე ამერის მანქანაში და არ მომწოს ეს ამბავი. ესეთი ნუბური რაღაცებს კეთება არ გვინდა. მეტომი მიუმალოთ უცებ. და წავედით რა, გერჯობია და ხი. სია, ესეც მეორე. აი, ეგ შეუშოთ ეს. მიდა, აი ეს. აუ, ძალიან მაგარ ადგილს მალავი მე. დავიდე. ძიო, მეორე დამალე, წავიდა. მე ბიჭა მოიყონ სპეციალურად ვიდეოს. ძიო, სწრაფი დამალოები გამოვა ეხა ჩემმა 4 წუთი ამასობაშთან დარჩენილი. მინდა არ მინდა, მაინც სწრაფად უნდა დაიმალოს რა. სია. აი. აუ, სკაილაინი სათავმალე. აი, იქ მინდა ის ოქროხტი. აი, იქ მინდა დავმალო მე. აი, აქ აი სულ ჩავტენ. აუ, რა кай დასამალი იქნებოდა მან. აქ შეიძლება, აი, მოდი აქ დავმალო თავში. აი, აქ დავმალო, რა გასწალო. ვიდები, აი, იო, ნუ, ბრახტი პა. ბოლოზე გადავდივარ. ბოლო კიდე მინდა შენ სამაგიროთ უცები პოვი მაშინ დამალულებს და შე ვერი პოვი ჩემს სამაგიროს ეგრე გონია ხო მიდი ოკეი მიდი კარის შე დავაი შემდეგი მანქანა მიდი შენ მოსამოწონს გამაზადე მე იქამდე ამ ორსეს დავუმალო უცე აუია აუიზერათ ეს რამდენი გინდა 8 ცალი ხო? 8 ცალი რა ამბავა. ხო რა გვინები? 4-5 მანქანა რო იყო. ნუ ვიმოიგებ შენიაზე ხახოთ კენ? დაწეთ კომენტარში ვინ მოიგებს? მე მოვიგებ, გეუნი მე მოვიგებ რა. დავწერე კომენტარში კიდე მაინდა მაინც დავწერო. ამონდი დავწერე პრობლემა. შენ კი არ ხალხმა უნდა დაწეროს. ახო დაწერე ფინმოი. შენ დაწერე არ შეიძლება? შენ დაწერე არ იცლება.
აი ეს დავმალოთ. ეს ტიდამჭი. ერთი დამალე დამალე, 4 წუთში დამალე, 5 წუთში დამალე ყველაფერი და. ბიჭო, მე ისეთ რაიზე დიახაცებია ყველა. ერთად გიჟ დავაყენე 3. აი, გეური ფიქრი რა. ეს თუ პოვი ყველა ნაპოვნი ეს იგი ავტომატური. ეგრეა რა. ეგრეა ბატონი ნიუ. აბა რეკიკონ. აბა რეკიკონ. ეს ფიქრია. აუ ეს საკიკოს. 4 წუთში დამალე და 2 წუთში ვიპოვი. აუ იმაში 10 წუთში ახლა დაგვიწყო. ესე იგი წერფლეია ნახები და აპარა. რა გქონდა ხატა ინახე წერფლე. წერფლე შენ არ გაქვს? წერფლე შენ გაქვს, მე არ მაქვს. ხელა ხტომიელი მანქანაში წერფლე როგორ არ დადე? კაი მოდი ჯეს ნაწილი ვნახო ხახნო, ბარგად. ქიჩამხარე ბოლომდე. დავიჩიქოთ. აი ერთი ნუბურად დავმალე, რომეთქი მაი პოვოსკო. შენ მომეცი? ო და დანარჩენი 3 აუიციე. სასწაულა დამალე დანარჩენი 3. ეგ აი. შენი რა ფერის იყო? ოქროსფე. ოქროსფერებს მოლავგე. შენი წითელი ხო? პა. აი, ხიტან გავიარეთ ხო? ჯერ გარშემო. ყველა წეტილი რომ ნახოთ რა. სიმალული პროჯექტორის ჩაუვადაროთ. აქ გარაჟი არ იყო ხო? გარაჟი იყო, კი. ოპა, ეს ერთი ნუ. კიმე პირდაპირ შეიყვანე ეს აქ. თუ რა ქენი ეს? და ოპანიკინგები. აი, ერთი და ეხა დავიწყოთ ცალკეული უბნების ზებნა. ერი პოვე გარშემო ვერაფერი? ვერაფერი პოვე გარშემო. ესე იგი გარშემო იყო. აუ, ჩმიგა. кай ხო იქნება ბაქნახოთ ოპა აბა აბა შეკ 1-0 ნუ რას ფიქრო ხაცა სერიოზული შეჯიბრი ამბავია აა იცი რა ჰა ჩაწყობილია ხო იცი რატო მე უნდა მოვიგო წინაზე ვინ მოიგო პირველი აა გადო მოიგე აი ის მაშინ მაშინ შენ მოიგე ხო სკაილაინი რო ვერავი ვერ იპოვა თელესოფლიაში ასი კაცო შემოვიდა სერვერზე და ვერ ავიღე. აუ რამდენ ბურათ აქ დამალო. ეს რომელი? ეს არის ღია garaშო აქ დამალო, ეს იყო ნუბური დამალო. ხო, ეგ იყო. აუ ეგრეთი ფიქრია რომ ეს იქნება. აუ იმაში ამბიცი პოვი მეორესაც გინდა ახლა. დავაი. ბო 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 ბო. ასე ერთი ბოლნი გავიარო მეც, ატომღაც მგონია რომ ერთი კიდე აქ გაქვს რაღაცნაირად? აი ამ garage play-ში არ დაგიდია. შენ დაგიდია? მე garage play ბაბჭი, არ ვიცი სადა. აუ, garage play-ს არ ცოტა სად არის და მომიყვანა რა. მე garage-ი. მე კაი. ცოტა როგორ გასაკეთ ცოტა სანაირად უნდა მიხედე. ფულიანი გიცნაული. აი აქეთ ვეჭო რა მაგარი ადგილებია ბიჭო. სად არის მაგარი ადგილები? აუ აქ მანქანა უეჭვეჭები არა აქეთ ბიჭო პლეიაშთან მოდი აუ შეხო ბუჩქები მოგცავს ეგეც უნდა გავითვალისწინო რომ რაღაც 7 ბუჩში გაქვს 5 მე მგონი რაღაც ეგეთი ბუჩქები არც მახსოვდა სახიდა რომ ბუჩქმენია ამოვიწყდი გამო მოტოები ისე დაალაგებული ვერ დავჭიქი ძალით რა ეგ ჩაწყობილი რომ მე მოვიწყდი აი მაშინ ბუჩქებში გონდა არ მახსოვს არა არა ტონი ბუჩქლეიტი მომიგე არა ძმო რა ბუჩქლეიტი აი აკეთე დამალული აი ახლა რა გაქვს დამალული შენ რა გაქვს აი ახლა გაქვს დამალული პენსია არის აი ახალი მანქანა სადღაც რა ანუ შენ garage play გაქვს არა არა მოთ მეგონა იცოდე garage play და აღარ დავმალე მაგრამ აქ ცონი ბიყოფი მეც გეტყვი მაშინ არ მაქვს აი აქ შეიძლება ანუ მაგრავი შეიძლება აქ garage play სად იყო ბიჭო აქ წინაზე მან ანუ garage-ზე დააყენე ვიცი აი აქ შეიძლება არ არის
აი კიდეც შეიძლება, აი ეგ შეიძლება. აი ეგ შეიძლება, ნერერია ცეკ. თან გიტევს ამდენი მანქანა საწაი. აა ხო გითხარი ეს რუკა ჩემია თქო. შენი რუკა. აა დაგიჭირა. შენ შეკრა. კი, ჩემი შეკრა. აი ეს მაპის გარეთა უკვე. ვახ. ამჯერა რო აი ამ ორ წეტილში არსა და რა არის. აქ იყო ერთი. აი აქაც არ არის, აი რა, ან აქაც არ არის. სახლებში არა გაქვს ბიჭო დამალული, დავიჯერო. რა სახლებია ეგეთი? აი სახლებია, შენ სადაც დამალე? აუ გარაჟი ვიპოვე ბიჭო და გამიხარდა მეთქი აქ არის. აუ სამი გარაჟი ვიპოვე. ხო მითხარი, სამი გარაჟია თქო და არც ერთი არ არის. აუ არც ერთი არ გახსოვდა. მაშინაც ეგეთქი, ო სამი გარაჟი არის. ეხაც ეგეთქი რა. დაო საჭარი დამალული მანქანა დავინახე და ვერ დავინახე? დაინახე და ვერ დაინახე. ბიჭო შენ სად დაგაქვს? შენ ნუბა მე რომ აბრალებ. შენ თვითონ სად დაგაქვს? და მალმალი დამალე და თვითონ წინ დამალე ყველაფერი და შორს აწასულ ხარ. ხუთში დამალა მიაყარა პირდაპირ მანქანე. ხე და ბიჭო, თავარი ის კი არ არის. დრო არ არის თავარი. და ეი სიონალიზმი ეს ხო არა. არა, აი უეჭველი ვიცი, ორს და სამსაც ვერ იპოვე ბიჭო. აი სამივესაც ვერ იპოვე რა. აი აი ესი პრო იპოვე, დანიშესაც იპოვე. ო ეგრე გატამალული ვარც გავიგე. არა, არა, ეგრე გატყუები. აი, აქაც არ არის. ჩიო, რამდენი გატამალული ვარ და ცირში არ დაგიმალია. მაპის გარეთ დამალე ისე. სკაილაინი მასე კი არ იყო შენნუბო. აუ გონია რომ აი ამ რაღაც მაღაზიებში გაქვს დამალული რა. ოპა, ამ მაღაზიები ეგეთი. რაღაცა ჯიხურები როა ჩადგმ. აქ არა გაქვს ერთიც არა გაქვს არ კონდის მანქანა ხო? რამდენად მაღლა ხტო მოხარ შეიძლება მანქანი და ყველა ხალხი მაღლა ხო რა აგდი. აი გაქვს შენ უიჭველი. სადა? ხორ გაქრა შენი მანქანა. არა არა, ნახე სამივე ადგილზეა. შენ ნახე, აბა შენები რატომ მოგონია რომ გამსალ? სამივე ადგილზეა. აქ არის ადმე? აა, ესე იგი თუ აქ არის ადმე იკითხე, გამოდის შენები აქ არ არის. კარგი, კარგი, კარგი. მე რატომ მოწონება? ორი წუთი დაჭა. 7 წუთი ნახევარი ერთი მანქანები ვიპოვეთ მარტო. ბიჭო, მე მაგდაც მოგდა ამალული და შენ რა ვიცი რა. მე ვში ნუბურად მაგდა ამალული არა და. წინ გიდევს ყველა და ვერ პოულო. ო, ეგრეა. აი მაგრა დამალოს 100 ძახის ძახი. აა, ეგი. ცო ბუჩქები მოიპოვა ხა. ვეძე ბუჩქი. იპოვე BMW-ი პოვე შენი რა. სამი BMW-ია რომელი? ის M4 ვიპოვე. იმენა ბიჭო, რა ნუბურად გაქვს დამალული შენი ნუბო? ენგან იმენა უფრო მეცველი, ნუ მე. ე პირდაპირ მიყენებული აქვს, რასაც ქვია. აი სკაილაინს არ მახსოვს მაშინ როგორ დამალე. აი ინფოს გეტყვი, ერთი სკაილაინს ადგილზე. აი სკაილაინი არ მახსოვს სად არის მას, ადი იყო. გაგიზდები. აი 100% ვიცი, ერთი 100 ჯერ გაქვს გავლილი. პროსტა ვერ ხედავ ჩრდილის გამო. მაშინ სკაილაინის რაღაც აქ არისო? რაღაც კუთხეში იყო მიყენებული უბრალოდ. ავ სპინელებში როგორ დამალოთან. შენ ციგნელი სკაილაინს ად იყო. დაახლოებით. და ეგ არის თავარი. სკაილაინი იყო. ეგრე მეც მახსოვს სად იყო. თუ არისო. ანუ შორი იყო. აი აქ, აი ხე აი ადგილია ხახო რაღაც ესეთ ტიპში. აი აქაც გეკნება რატომაც გული მიგრძნობს უკვე. აი აქ არის ერთი და ვერ ხედავ.
აჰ მიკონდანი გაგმია თან დარჩენილ და მინდა რომ მაინც ვიცებო და ვიცებო რა ერთი skyline და შემდეგზე უნდა დაიმახსოვრო თუ მესამე ჯერ კიდე ჩართა ვაიამ რუკას skyline-ის ადგილი დაიმახსოვრო სამი ჯერს თუ გინდათ აქ დავმალოთ და კომენტარით რა აი მესამე ჯერისთვის ძალიან მაგარი ადგილები ვიპოვე დაჟე ხა ფულ შემდეგ აუ აქ ვიყავი 9 ჯერ აუ ბიდურება დავიდა დრო დავიდა მოდი მაშინ სპამოთ მაგრამ მოძებნა მინდა მაგ მოდი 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 და დახლობი მითხარი რომ მე წერტილებშია და თუ ვიპოვი არ მინდა ეს მიყვა სპაუნთან არის ყველა წინ პირველი მაშინ სადაც ის იყო მოდი აბა თათხარ ერთი წამი მოდი სადაც BMW იყო გარაჟში და ღია გარაჟში მანდ არის მან წერტილებშია რა ცოტა აქეთაც შეიძლება ანუ სპაუნთან ახლოს არის მოდი ერთი წამი აქ და ლელელა განახი მოდი აბა ედავი ხა აბა აი მოდი ხარ აი ესე ეს უკავო აი ასე მიდი ხარ უყურე ჯერ მარჯვნივ მე მარცხნივ იქნება აი ეს ნახო აა მან დამალო არ შეიძლებაოდა როგორ არა მაპს ვერ ხედავ რა არის მოხასული მაიცა მაპში რა დამალული არა არა როგორ არ შეიძლება ბიჭო ვერ ხედავ მაპზე რა არის მოხასული აუ 1 სანტიმეტრით არ შეიძლება კარგი აქ მოდი სად მეორეც ამანდ არის სად არის აქ 1 იყო აუ 1 სანტიმეტრით ის არის ხო პაუნზე ვარ აქ შეიძლება შევედი სადში გინშ მაგალითაში მე კაი დავინახე ხო აი ეს დავინახე უბრალოდ მაპის გარეთ არის რა არც გამიხედია მაგ skyline ხურებოდი skyline ჩალთან მე ყველაზე ადრის ვეღარ პოვნა მე არ ვიყავიო ჩემი skyline ხა მეც დამავიწყდა მგონი არა უკვე დავიზე იყო აუ აქეთ არ გამიხედი მე სამი კიდე წერზია რა ერთზია ბარარი უჭერდი არის როგორ არის აი სადღაც ამ წერებზეა რა აცამა ჩემი წერფლეი ვაფშე ისეთია აგიტყდება ვიდაბის პოვნა ჩანს მაგლა მაიხედა აუ ის რა არის ეხა დავინახე დანარჩენები სადაა შენები აბა ე ორი ვიპოვე აჰა ერთი აქ არის და ბოლოს ად არის აბა აი ის ნახე აუ კარგი რა კაჟეთი შენ და კაი ჯერფლი გასაგებია რომ ვერ ვიპოვე ვიდეო თავიდან ერთი მაპის გარეთ და მეორე კაი ის ერთი მანქანა ვერ ვიპოვე ფაქტიურად რას სამბოლო შენ ნახე რა ვერ ვიპოვე ჯერფლი ჯერფლი ის აუ ჯერფლი არც მიფიქრი არც დამიწყარ ჯერფლი ვიცოდი რომ იყო მაგრამ არც დამიწყია ზემნა იმიტომ ჯერ დაბლო ვიყავი მაპის გარეთ გვაქვს მაგაზი რა სიტყვა შეხვდება ერთი შემდეგ ვიდეოში და კომენტარებში ისევ და ისევ დავწერ წაკით მაპს და აკვირდი მაპს შეხედე ო ლუკა გამოწერა ბოლოსკენ გამოწერა თქვენ ისა გამიშევით ვიდეოში ნახვამდის